ახალი სასწავლო წლის დაწყებამდე ორი დღეა დარჩენილი. შესაბამისად ბაზრობებზე, მაღაზიებსა თუ დიდ და პატარა სავაჭრო ცენტრებში მშობლებისა და მოსწავლეების ბუმია. შესაძლებლობებიდან გამომდინარე ყველა მათგანის სურვილია ბავშვები ახალი სასწავლო წლისთვის გამოაწყონ და სკოლისთვის საჭირო ნივთები შეუძინონ. ტევე მონიტორინგი დაინტერესდა, რა დაგიჯდებათ ბავშვის სასკოლოდ მომზადება მაშინ, როცა ქვეყანაში მძიმე ეკონომიკური მდგომარეობა და სიღარიბია. ეკატერინე ბალიაშვილი ერთ-ერთი იმ მშობელთაგანია, რომელსაც სურს, რომ შვილი სასკოლოდ ახალი სამოსითა და საჭირო ნივთებით მოამარაგოს. ამბობს, რომ საკანცელარიო ნივთებისთვის, რომელიც უკვე შეიძინა, 60 ლარი დახარჯა. ტანსაცმელში კი 200 ლარამდე გადაიხადა. თუმცა ამის მიუხედავად, ჯერ ბოლომდე მაინც ვერ შეძლო შვილისთვის საჭირო ნივთების ყიდვა. ეხა საკანცელარიო ნივთები სადღაც 60 ლარამდე დამიჯდა. მეტი თუ არა, ნაკლები ნამდვილად არა და ვისიც რა ქვია, ფეხსაცმელი არ მიყიდია ქონდა, მაგრამ საკმაოდ ძვირებია. 65 ლარი ის დამიჯდა, ზემოდან მოსაცმელი 30 ლარი. რავი, არ 200 ლარამდე ჩასაცმელები დამიჯდა. საკმარისი იყო ყველაფრის ყიდვა შეძელი. არავარა ეხლა ყველაფრის ყიდვა როგორ შეძელი? ვერა, რა თქმა უნდა, ვერა. ბაზრობებზე, მაღაზიებსა თუ დიდ და პატარა სავაჭრო ცენტრებში ახლა მშობლებისა და მოსწავლეების ბუმია. შესაძლებლობიდან გამომდინარე, ყველა მათგანის სურვილია ბავშვები ახალი სასწავლო წლისთვის გამოაწყონ და სკოლისთვის საჭირო ნივთები შეუძინონ. ხალხი ამბობს, რომ წინა წლებთან შედარებით ფასები ტანსაცმელსა და საკანცელარიო ნივთებზე რეკორდულადაა მომატებული. ამის გამო ზოგიერთ ნივთს ვერ ყიდულობენ და იძულებულები არიან შვილები სკოლაში ძველი სამოსითან ფეხსაცმლით მიიყვანონ. საკმაოდ ძვირი ჯდება. დაახლოებით სათანხა წავიდა და ყველაფერი შეუძინეთ თუ არა უკვე? დაახლოებით 300, ყველაფერი ვერა. კი არა, ეხლა 1-200 ლარი კი დავახარჯე კი. 300 ლარი. ერთი ბავშვი. აი საკანცელარიო ნივთების შედის უფრო მარტო ტანსაცმელი. ეს საკანცელარიო ნივთები როეულები. ვიცი ხო. 1-50 ლარი. ბაზრობებზე ჩანთების, ფეხსაცმლის, ტანსაცმლისა და საკანცელარიო ნივთების არჩევანი დიდია. ფასები კი განსხვავებული. მოვაჭრეები ამბობენ, რომ ცდილობენ პროდუქციაზე ფასები არ მოამატონ, თუმცა ქვეყანაში შექმნილი მძიმე ეკონომიკური მდგომარეობა ამის საშუალებას არ აძლევთ. მაიკები ჩემთან 20 ლარიდან იწყება 35 ლარამდე. ფასდაკლებაში 15 ლარიდან 30-მდე. აი, ეხლა შობა საუჭდება ერთი შვილი ჩაცმა სასკოლოდ. 300 ლარი ყველაფრიანად. კურთკიან, სპორტულებიან, შავლიანად. ვერ გეტყვი, ზოგს 500 ლარი უჭდება, ზოგს 300 ლარი უჭდება, ზოგს 50 ლარი უჭდება. რა გითხრათ, ეხლა ციგნებთან არის ყველაფერი კაპიკებში. ვინ როგორ ცხოვრობს და ვის როგორ შესაძლებლობა აქვს? 80 იგის 45-იანი ლარი იგის 50-იანი, ლარნახევარიგის 96-იანი. 10-10 კაპიკი მსჩება თითოში, ზოგში ეგეც არა, მაგრამ მაინც ეგრევე ყიდი და იმიტომ ამოდენე ხალხი. თუ იყიდის ბევრ შეიძლება დაჭირდეს, სიტყვაზე ვამბობ. 100 ლარი შეიძლება ჩაეტიო 100 ლარში, გააჩნია რამდენს შეიძლება. უხეში დათვლით სასკოლოდ ბავშვის მომზადება თუ ყველა საჭირო ნივთსა და სამოს ბაზრობაზე შეიძენთ მინიმუმ 300 ლარამდე ჯდება. მაგრამ თუ მოთხოვნა ბრენდულ სამოსსა და სასკოლო აქსესუარებზე გაქვთ, ამ შემთხვევაში შვილის სასკოლოდ მომზადება 300-დან 500 ლარამდე დაგიჯდებათ.